ქუთაისის მერი შოთამურღულია ქუთაისის მაჟორიტარი არ იქნება. ამის შესახებ მერმა მედიასთან საუბრისას განაცხადა. იგი ქუთაისის მერობის ვადის ამოწურვამდე არსად წასვლას არ გეგმავს. მისი განცხადებით ქუთაისი კაპრიზნი ქალაქია და მაჟორიტარებით ცნობადი სახეები უნდა იყვნენ. სამივე სამაჟორიტარო ოლქში. არჩევანი ცალცალკე უნდა ჩატარდეს. ქართული ოცნება ქუთაისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს არჩევს და მურღულიას განცხადებით იგი აქტიურადაა ამ პროცესში ჩართული. ჩოტა მორგულია სურვილს არ წარმოადგენს იყოს მაჟორიტარი და ჩოტა მორგული არის ქალაქ ქუთაისის მერი. ქართული ოცნება არჩევს კანდიდატებს ქუთაისში, იმიტომ რომ მეც რა თქმა უნდა მაქვს ნათქვამი და ღიათაც, რომ ქუთაისში უნდა იყოს ცნობადი ავტორიტეტული კანდიდატები, ნუ ალბათ სხვაგანაც, მაგრამ განსაკუთრებით ქალაქში, იმიტომ რომ ქუთაისი ამ მხრივ საკმაოდ კაპრიზნი ქალაქია და სწორიცაა ხა ხო, რა თქმა უნდა, ეხა ვისაც არ იცნობენ, ის არ უნდა დადგეს კანდიდატად. ან ჩვენ რაღაც კონსულტაციები მაქვს, რა თქმა უნდა, მე ჩემი მოსაზრებებით გამაჩნია და ამიტომ როცა ერთიანი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, მაშინ ეს გახდება ცნობილი. კიდე აპირებთ მერობას? ეხა არა მაქვს გადაწყვეტი. ეხა ვამპირებ, რომ მერობა ბოლომდე მივიყვანო და რეკორდი მოხსნა ქუთაისში.